მოხდეს. ემზარ გოგუაძე ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი 80-იან წლებში, ამგვარ მაგიდაში ეროვნულ-ქრისტიანული პარტიის თავმჯდომარე, ესე იგი მრავალპარტიული არჩევნების ორგანიზატორი და დამოუკიდებლობის აქციზე ხელის მომწერი. და პრესისა და ინფორმაციის გაერთიანებული სამსახურის უფროსი ამავე დროს უზენაესი საბჭოში იმ დროს. დღევანდელ დღეს ვლოცავ სრულიად საქართველოს 31 მარტი ის თარიღია, რომელმაც ესე იგი გადაწყვიტა არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნის ბედი, არამედ ყოფილი საბჭოთა იმპერიის მომავალი და იმ რესპუბლიკების ბედი, რომლებიც დაკაბალებულნი აღმოჩნდებოდნენ მალტის ხელშეკრულების საფუძველზე. ამიტომ 31 მარტი არის საყოველთაო მოვლენა და ერთ-ერთი ბრწყინვალე თარიღი მსოფლიო ისტორიაში, არა მხოლოდ საქართველოს ისტორიაში. საქართველოს ისტორიისთვის ეს იყო, ესე იგი, გარდაუვალი თარიღი საიმისოდ, რომ 1953 წლის შემდეგ, როცა ჩვენი ემიგრანტული მთავრობა პრაქტიკულად წყვეტს არსებობას, შემდეგ საერთაშორისო სამართლის საფუძველზე ერთადერთი შესაძლებელი, ესე იგი, საშუალება იმისა, რომ საქართველო განთავისუფლებულიყო, იყო უკვე საყოველთაო რეფერენდუმი, სადამდეც უნდა მივსულიყავით. საბჭოთა პირობებში რასაკვირველი ასეთ რეფერენდუმს არავინ არ ჩაგვატარებინებდა, თუ არ იქნებოდა განსაკუთრებული ძალისხმევა და ის განსაკუთრებული პირობები, რომელიც მაშინ თავის დროზე, ესე იგი, მოხდა და ეროვნული მოძრაობის ძალისხმევით, ზოგადად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ხელმძღვანელობით, ზოგადად გამსახურდია მთელი ქსელი შექმნა თავის დროზე, როცა ის გადასახლებიდან დაბრუნდა, ეს იყო დისიდენტური ქსელი, შემდეგ მერაბ კოსტავას გადასახლებიდან დაბრუნების შემდეგ, რკინის კაცის დაბრუნების შემდეგ უკვე ის გადაიზარდა დიდ ეროვნულ მოძრაობაში, შემდეგ უნივერსიტეტმა ჩვენს თავზე ავიღეთ, ძველი დისიდენტების ჯგუფმა და ჩვენმა პატარა მეგობრებმა, სტუდენტებმა და მრავალპარტიული არჩევნებს მივაღწიეთ უკვე 28 ოქტომბრის სახით. 28 ოქტომბერი და 31 მარტი ეს არის ოქროს მართლობების ჩასაწერი ჩვენი ქვეყნის ისტორიაში. ულოცავ მთელ ქართველ ერს იმ გამარჯვებას, რა გამარჯვებას სრულიად საქართველოს ტერიტორიაზე მაშინ 31 მარტმა მოიტანა და რა შედეგიც დადო ამის შემდეგ 91 წლის 9 april-ის სახით, შემდეგ აღიარების, შემდეგ უკვე საერთაშორისო ესე იგი ორგანიზაციის გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში გაწევრიანების და საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის სახით. მაგრამ ჩვენ კიდევ გვაქვს, ესე იგი, სრული დამოუკიდებლობისთვის, მეგობრებო, კიდევ კვლავ და კვლავ გადასარგმელი შესაბამისი ნაბიჯები და ამ ნაბიჯებსაც, ესე იგი, ქართველი ერი თავისი სიგრძნით აუცილებლად გადადგამს. ეს შეკითხვა მაქვს. ეროვნული მოძრაობის გარკვეული, აი ეს საზოგადოება, ეროვნული მოძრაობის წარმომადგენლები, ეროვნული ხელისუფლება თითქოს დაიქსახსა და რამდენიმე მოძრაობა ჩამოყალიბდა. მე ვფიქრობ, რომ არა, ჩვენ ვართ ერთიანი დიდი მოძრაობა, იქ გარკვეული, ესე იგი, შეცდომებს და გადაცდომებს ადგილი ჰქონდა, ყველაფერი გამოსწორდება. ეს არის ერთიანი მონოლითური მოძრაობა, რომელმაც მოიტანა საქართველოს დამოუკიდებლობა და ის საქართველოს მოუტანს მის სრულ დამოუკიდებლობას, იმიტომ რომ გარდამავალი პერიოდი გაგრძელდა სამწუხაროდ რამდენიმე ათეული წელიწადი და ის უკვე დასასრულს უახლოვდება.